ადრეულას აქ უნდა შეიქმნას თუ არა ოჯახი? არა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ამას აფროსთან ძალიან ბევრი უარყოფითი ჯერ არ შეხმული წარმოდგა ოჯახზე. მე როდესაც შვილები ეყოლება მათ აღზრდაში ვერ მონაწილეობენ კარგად, თვითონაც ბავშვები არიან და ისევე რაგზობდნენ ბავშვს, რომ მისი სათანადო განათლება ვინც ნადრევად ხოდება უკვე სკოლაში ხო ვეღარ დადის, უნდა მიხედოს ოჯახს. ჩემი აზრით ის ცხოვრებას ამთავრებს ძალიან ადრე. რა დადებითი და უარყოფითი შედეგები შეიძლება მოყვეს ადრეულ ასაკში ქორწინებას? დადებითი შედეგი ალბათ არაფერი, უარყოფითი კი ძალიან ბევრი. ხშირად ადამიანების უმეტესობა, ვინც ნადრევად ხოდება, ოჯახის წევრებთან აწყდება კონფლიქტს. ეს ერთი ფაქტორი. მეორე ის, რომ ძალიან მალე იქმნება გაყრა და ეყრებიან. ენგრევათ ოჯახი, შემდეგ უკვე არ აქვთ მათ სათანადო განათლება, უმაღლეს ვერ ამთავრებენ, სამსახურის შოვნის ალბათობა ძალიან მცირე აქვთ. როდესაც უკვე ოჯახის წევრებმაც უნდა შეაქციეს, რჩებიან სრულიად მარტო და მათ ფსიქიკაზეც მოქმედებს ძალიან. უნდა შეზღუდოს თუ არა სახელმწიფომ ადრეულ ასაკში ქორწინება ჩვენი აზრით? ოცნამდე ალბათ იქნებოდა კარგი მაგის კანონი და გაჯარიმებული ყველა ის ადამიანი, ვინც ოცნამდე გათხოვდებოდა ოცნისებით. უნდა ოპინიონ აზრი, რომ შეყარებული წლები ხუთი წლის მანძილზე მაინც უნდა ოპინიონ ერთად და მერე შეძლებოდა ქორწინება. მე თუ მკითხავ, ქალმა უნდა შექმნას 20-10 ზემოთ. კი, ოჯახი აუცილებლად და კაცი აუცილებლად უნდა იყოს 35-ს გადაცილებული. დადებითი შეიძლება, რა ვიცი, დადებითი თუ შეიძლება ეწოდოს იმას, რომ ახლა დიდი შვილები ყავდათ შენ გვერდზე, უხარიათ, რომ ახალგაზრდა დედა მოდის, ეს შეიძლება ჩავთვალოთ დადებითად, მაგრამ უარყოფითად შეიძლება იყოს ის, რომ აი სპონტანურად ზრდიშვილს, რაც ტვინში მოგივა, ამას უფრო ინსტინქტი ქვია. მაგრამ უკვე კარგად ტვინ დამჯდარი და ჭკუა დამჯდარი როცა ხარ, მაშინ გაზრდი შვილებს ასე მგონია. რა ასაკში შეიძლება მეტიდა თუ შეიძლება იმის თქმა, 20 წლის ვიყავი და კიდე ადრე თული ეხლა, აი ამ მომენტისთვის, რომ ადრე იყო ოჯახი შექმნა. ასე 22-23 წლის, იმიტომ რომ უკვე საკმაოდ ჩამოყალიბებული ყველანაირად სოფხედელობა, რაღაცა, რა ოჯახის პრობლემები, ის გათვალისწინებული აქვს ყველაფერი აი ამ მომენტისთვის. რა ასაკში უნდა შეიქმნას ოჯახი? 22-23 წლის ასაკში. და ვფიქრობთ ადრეულ ასაკში ოჯახის შექმნაზე? ჩემი აზრით არ არის რეკომენდირებული, იმიტომ რომ ანუ მოზარდები ვერ აზროვნებენ კარგად და ანუ არ შეიძლება ადრეულ ასაკში ქორწინება, იმიტომ რომ არ იციან ნამდვილი სიყვარული ამ დროს. რა დადებითი და უარყოფითი შედეგები შეიძლება მოხდეს ადრეულ ასაკში? მე დადებითი არანაირი არ მგონია, რომ აქვს. უარყოფითი ძალიან ხშირია განქორწინება. და უნდა შეზღუდოს თუ არა სახელმწიფო ადრეულ ასაკში ქორწინება თქვენი? ნაწილობრივ კი და ნაწილობრივ არა. ამაზე ანუ აზრი არ არის ჩამოყალიბებული. უფრო არა. თუნდაც მე ვფიქრობ, რომ შეიძლება შეიქმნას 22-25. და ვფიქრობ, რომ არ არის ასე ვთქვათ ნორმალური საქციელი, რომ არასრულ ცხოვრებას ათხოვდებიან ჰორმონები, აი ერგევათ ხოლმე და უარყოფითად მოქმედებს ასე. უარყოფითი შეიძლება ის მოხდეს, რომ შეიძლება იმ ადამიანს აი არასრულ ცხოვრებას ათხოვდებიან, არ არიან ჯერ ნორმალურად ჩამოყალიბებულები და შეიძლება რამე პრობლემები შეექმნათ. დადებით არ მგონია რამე მოხდეს. უნდა შეზღუდოს თუ არა ადრეულ ასაკში ქორწინება სახელმწიფო? კი, ვფიქრობ, რომ შეიძლება. 20-დან 25 წლამდე. ანუ არ არის მიზანშეწონილი, რადგან პატარა ასაკში გათხოვება, რა ვიცი, არ მიმეჩნია. მე პირადად სრულყოფილად, ანუ ოჯახის დანგრევა, ანუ ადვილად შესაძლებელია ამ ადრეულ ასაკში გათხოვებისას. დადებითი შეიძლება ქონდეს რამე? რა, მე არ მიმეჩნია. 25 წლის შემდეგ. აი, დადებითი მე მგონი არაფერი არ არის. ჩემი ადრეულ. არ არის სასურველი. დაბალ ასაკში ტრეპოლი შექმნაოდი. ჩემი აზრით არ არის ორის, რადგან შეიძლება უფრო ადრე მოხდეს ოჯახის დაში. ადრეულ ასაკში შეიქმნას ოჯახი, რადგან არ არის ადამიანი ჩამოყალიბებული და არ იცის მანე თვითონ სურვილი თავის არ იცის, ხან ერთი უნდა ხან მეორე და ვერ გადაწყვეტს.